მოგესალმებით, ძვირფასო ტელემაყურებლებო. დავით შემოქმედელი. ჩვენი სატელევიზიო გადაცემით ლიტერატურა და ხელოვნება. დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი დახლავთ ნიჭიერი კომპოზიტორი მოღვაწე ქალბატონი Rusudan Khorova. Rusudan Khorovas khvatsli didia kartuli sagundo da samusiko khelonebis gamitarebashi. Chven kholot randomime shtrikhi shegvizlia mis shesakhe tkvat. Is moghvatsobs titkhmis qvela musikalur jantshi. Magram misi kvakutkhedi aris sagundo jandri. Da, მისი გუნდები და ეს იქნება გუნდები მისი თუ საპორტოვიანო ნაწარმოებები წარმატებით სრულდება არამარტო საქართველოში არამედ უცხოეთშიც. ვაჟავ შაველას პრემიის ლაურეატი გახლავთ, როგორც ვიცით ვაჟავ შაველას ნაწარმოებზეც შექმნილი ნაწარმოებები და ამანაც განსაზღვრა თქვენ გახდით ვაჟავ შაველას პრემიის ლაურეატი. ასევე არის მრავალი საკავშირო და რესპუბლიკური კონკურსების ლაურეატი, ჩვენი დიდი კლასიკოსის ქალაქთიონ ტაბიძის პრემიის ლაურეატი და ქალაქ ფოთის საპატიო მოქალაქე. ამასთან მრავალი ჟიურის წევრია, აქედან გამოყოფით მომავლის ვარსკვლავების ჟიურის წევრი გახლავთ და საქართველოს ბავშთა და ახალგაზრდული საგუნდო კოლექტივების ეროვნული კონკურსების ჟიურის წევრი. გახლავთ აგრეთვე საქართველოს კომპოზიტორთა შემოქმედებითი კავშირის დამგეობის წევრი და ფაზისის აკადემია ქალდეას საერთაშორისო აკადემიის აკადემიკოსი. თიარი ჩვენ რა ასეთი ძვირფასი ქალბატონი არის დღეს ჩვენი სტუმარი. Da, ამიტომ ძალიან არ გამიგზელდეთ ჩემი შესავალი სიტყვა და არ წავიღო ის დრო, რომელიც ჩვენთვის არის განკუთვნილი.
Pirdapir mimartav chven jvil pastumarts, mogescanmebit Kalbatonushdan. Madlobs mobzandit chvenstan, imito ro tken gaqt imkhela damsakhureba da imkhela gva atli rom namdilat imsakhurebt imas rom chveni telemakurebeli upro metat gitsnobdet tken, ratkma unda musikaruz samqaro da moazrovne sakartvelo gitsnobt, magram maints parto auditoriastan chven chavtvalet rom tken unda zargadginot dges. Amito modit pirdapir gadavidet ase tvkat chven tsiritat sakmeze da davitsqot ikidan im pesvebidan saidan modis Kalbatoni rusudani ro modis is didi genetikuri qodidan da didi genetikuri mekhsierebidan es ikidanats chas tsifaso telemakurevlo ro Kalbatoni rusudani gakhlavt tsnobili lodvaris khelovnebis damsakhurebuli mogvatsis Archil Khorovas ert-ert-i shvili im sastavlebis da im skolis agdili romelis batoni archilis sakhels atarebs es gakhlavt fotis musikaluri sastavlebeli ai saidan iqeba tkveni persuebi da musikashi mevichinom qolaze metat genetika mushobs da akhla gvainteresebs tkveni bavshoba imito qola pers adamianis momoval tskhovebas გასაცხობს ეს ბავშვობა. ეგზიუბარი შემთხვევითან ამბობდა, რომ ჩვენ ყველანი მომდივართ ბავშვობიდან და აი რა სიხცენებთ, რა შეგვიძლია რომ გვითხრათ თქვენი ბავშვობის შესახებ. და დიახ, მე ნამდვილად ძალიან ბედნიერი ვარ იმით, რომ მე ჩემი мама იყო არჩილ ხორავა. და ის გარემოცვა, სადაც მე გავიზარდე, მართლაც რომ საოცარი სულების აზრის მატარებელი იყო. ამას იმით ვაპობ, რომ ეს იყო საოცრებათა სამყარო ჩვენს ბავშვობაში. მამას უამრავი კოლექტივები ჰყავდა, მათ შორის საქალაქო ანსამბლი, თუთარჩელა, შოუნანა, ბავშვთა უამრავი კოლექტივები და ეს იყო ჩემი სულისთვის მასაზრდობებელი წყარო და ამას ემატებოდა თეატრალური წარმოდგენები. არაჩვეულებრივი, ეს იყო აღმავლობის პერიოდი ჩემი ქალაქ ფოთის ცხოვრებაში და ძალიან მნიშვნელოვანი. ჩემი ბავშვობა უკავშირდება მხოლოდ და მხოლოდ გულს. Da, ხშირად ვამბობ ხოლმე, რომ მუცლად ყოფნის დროსაც მესმოდა გუნდი თქო. ეს იყო საოცარი პერიოდი ჩვენს ცხოვრებაში და აი ეს ხალხური სიმღერები თუ კლასიკური საგუნდო ნიმუშები ფიქრობ, რომ ლოცვა დამეკვიდრნენ სულში და ამით ძალიან ბედნიერი ვარ, იმიტომ რომ მართლაც თქვენ სწორი ძანეთ, მე თითქმის ყველა ჟანრში ვმუშაო, მაგრამ საგუნდო ჟანრი ეს ის ჟანრია, რომელიც ძალიან დიდი თავშესაფარია ჩვენს ცხოვრებაში, ძალიან დიდი თავშესაფარი და რასაკვირველი აქ ვაკუთხედი. აქ პირდაპირ ძალიან მეყვარს იქ ჟანრი და გამორჩეულად შეიძლება ითქვას, რომ მიყვარს. ბატონო, ახლა ჩვენ ვთქვით, რომ თქვენ ასე მრავალმხრივი მოღვაწე ხართ და საგუნდო ჟანრში თქვენ მაინც უპირატესობას ანიჭებთ. Da, ჩვენ ვთქვით ახლა ის თქვათ, რაც სახელმწიფოდან და შემოქმედებითი ორგანიზაციებიდან თქვენი შემოქმედება დაფასდა, მაგრამ ეს ყველაფერი არის დამსახურებული იმდენად, რამდენადაც ამ პიროვნების შემოქმედება მე ჭეღანაც აღნიშნე, არამარტო საქართველოში, არამედ უცხოეთშიც, ესე იგი საკმაოდ მიღებული და დაფასებულია და ამის ილუსტრაციოდ ახლა მე შემიძლია ჩვენს წინამაყურებლებს მივაწოდო ინფორმაცია, შეიძლება ბევრი რამ მათთვის უცნობი იყოს და ჩემთვისაც კი ბევრი რამ არ არის ბოლომდე ცნობილი ამ დიდებული ქალბატონის მოღვაწეობის შესახებ, მისი შემოქმედების შესახებ, რომ გუნდების მიერ მისი ნაწარმოებები შესრულებულია ისეთი მაღალი მუსიკალური კულტურის მქონე ქვეყანაში, როგორიც იტალია, გერმანიაში, ესპანეთში, ჩემ ბატონო, გერგიევის საერთაშორისო ფესტივალზე და ის დიდებული ასამის
საქართველოში ორწაის გორის კალთაკუნდის მიერ მიყარხა. Da, რომელიც ასევე შესულდა ინგლისში, დედოფლის დარბაზში, ჯონ ბატონო, შექსპირის სახლ-მუზეუმში, ბელგიაში, მიყვარხა აეს გუნდური ესეი ნაწარმოები იერუსალიმში, ესტონეთში, თურქეთში. აი, ხედავთ რა ფართო არეალია. Ra dit vat sirces moitsavs es shemokmedeba da mitupro dasapasebelia es imetom ro kartul kultura saraperi archirdeba dres ise chvens kveqanas chvens samshobros rogorc chveni samshobros popularizatsia rom ichodren mat ra iqo chveni tsarsuli აი ახაც ბევრი საკითხი გვაქვს გასაკეთებელი, მაგრამ ჩვენ მარტო წარსულით არა ვართ, ჩვენ გვაქვს აწყო, ჩვენ გვაქვს უზარმაზარი მუსიკალური ხელოვნება და ის სადაც ვიტყვით ქართულ ხალხურ მუსიკას, ქართულ ხალხურ სიმღერას, იქ აუცილებლად უნდა ვთქვათ თანამედროვე ქართული მუსიკალური ხელოვნება. კი ბატონო, ახლა სანამ აქამდე მიხვიდოდით თქვენი პირველი ნაბიჯები მუსიკალურ სამყაროში, როგორ შემოხვედით, რას გვეტყვით ამის შესახებ? ნამდვილად შეიძლება ითქვას, რომ არანაირად არ გამოვირჩეოდი. არანაირად. ეს ცოტა მოგვიანებით მოხდა, როდესაც მე მოვისმინე ლისტის მეორე საფორტეპიანო კონცერტი. თუმცა მე ვიკვებებოდი ხალხური სიმღერებით და საგუნდო ნაწარმოებებით, კლასიკური საგუნდო ქმნილებებით. და შემდეგ, როცა მე სასწავლებელში მოხვდე, აი იქიდან დაიწყო ჩემი დამოკიდებულება კომპოზიციისადმი და შემხვდა არაჩვეულებრივი პედაგოგები, როგორც იყო არმენ შახბაგიანი, რომელმაც მე მომამზადა და მისი აი რამდენიმე ნაწარმოები შევქმნი და ჩავაბარე საკომპოზიტორო ფაკულტეტზე და მოხვდი ალექსი მაჭავერიანის კლასში. დიახ, ეს იყო არაჩვეულებრივი წლები ჩემს ცხოვრებაში. მის გამო ძალიან ბევრი რამ ვისწავლე. ძალიან მეური რამ და მსხვილი ფორმის ნაწარმოებებით შევქმენი და როცა ასპირანტურა მის ხელშიც დამამთავრე, მაშინ აი შეიქმნა ჩემი საველინო კონცერტი, რომელიც მე ოქროს მონჩი მიდევს დღეს. დიახ, ეს იყო არაჩვეულებრივი შესაძლებლობა ჩემს ცხოვრებაში, როდესაც ჩემს ქალაქს ესტუმრა ბატონი ალექსანდრე შალეშაშვილის სტუდენტი არმენ შახბაგიანი, რომლის წალობითაც მე მოხვდი საკომპოზიტოროზე და შემდეგ დავამთავრე ალექსი მაჭავერიანის კლასში. მე ბედნიერი ვარ, რომ შემოქმნეც ალბათ რაღაც საოცარი ბედის წერაც არსებობს, რაღაც საოცარი დამთხოვებიც არსებობს ალბათ და შეიძლება ითქვას, რომ მე ძალიან გამიმართლა. იმით გამიმართლდა იმით, რომ ჩემი შემოქმედებითი ცხოვრების გზაზე შეხვდი შესანიშნავ პიროვნებას, უთვალსაჩინო ეს პიროვნებას, ბატონ გივი მუჯიშვილს, რომელთანაც პირველი ჩემი ნაწარმოებები ძალიან დიდი მურიდებით მიუტანა მას. და ჩვენი ურთიერთობაც აი ესე დაიწყო. მაგრამ სანამ მე აქამდე მოვედოდი, შეიძლება რამდენიმე წინადადება მაინც ალბათ აუცილებლობა არო ჩემს გენეტიკურ წინაწლებზე ვილაპარაკო ჩემს გენეტიკურ კოდზე. დიახ, ჩემი მამის ბებია მენიკე სხვადასხვაგვარად იყო ძალიან ცნობილი მეჩონგური მთელ საქართველოში. ორივე ბაბუები მომღერლები იყვნენ დედის მხრიდან, შალვა ჩხეიძე შესანიშნავ კლიმანჭურს ასრულებდა, რემა შელეგიას გუნდში ის ერთ-ერთი წევრი გახლდათ და ამისი ფოტოც არსებობს. მეორე ბაბუა გრიგოლ ხორავა სწორედ პირველი იმპერიალისტური ომის დროს ტყვეთა ბანაკში იქნა ჩაწერილი სიმღერები, რომელიც შემდეგ ალბათ პროფესორმა რუსუდან ჭურჭუმიას და მისმა გუნდმა ეს ძალიან კარგად აშუქა საქართველოში და რასაკვირველია ძალიან ამაყივიყავი ამით. Da, შემდგომ კი მამას შემოქმედება, რომელიც ერთ-ერთი ძლიერი საკვები იყო ჩემი სულისთვის. Da, ხალხური სიმღერები, დიახ, ხალხური სიმღერები არის და კლასიკური საგუნდო ქმნილებები,
რომლითაც იკითხება ჩვენი მენტალობა, ეს არის ფასდაუდებელი საუნჯე ჩვენი სულიერი ცხოვრების და განსაზღვრელი ჩვენი ვინაობისა და რაობის. Დიახ, ამით მე ვიყავი ძალიან ბედნიერი, ძალიან ბედნიერი. Rom, am gărdă, mere ise muhtă, rom, roșeț am uvizărdă, mama se expediția și îți stau pe bude, da, mi-aș fi hmare bude, mas, tahveț așe, simgheris tahveț așe, da. Game, rom, roșeț mas, drumar, opni, da, holme, game, schip, mesmo, da, es, halkuri simghele, da, asirum, es, hvala peri, sulși, țalian, didi, dozic, ceamici, da. შეიძლება ითქვას და ამაზე უძვირფასესი არაფერი მომისმენია. Მე ვსარგებლობ შემთხვევით და მე მინდა იმ ორ გიგანტზე ორი ოდე სიტყვა ვთქვა, რომელიც ჩემი სულის მასაზრდოებელია დღესაც. Ეს გახლავთ დიდი ნიკო სულხანიშვილი, შედევრალური გუნდები მისი და დიდი გენიალური ჩვენი კომპოზიტორი იოსებ კეჭახმაძე. Რომელიც ძალიან მიყვარან და უკეთესი არაფერი მომისმენია ქვეყანას. Და მე შეიძლება ითქვას, რომ ძალიან ბედნიერი ვარ იმით, რომ ეს ორი გიგანტი ეკუთვნის ჩემს სამშობლოს. Და შეიძლება ითქვას, რომ ნებისმიერი სახელმწიფო, ნებისმიერი სახელმწიფო იამაყებდა და სამკაულად მოეფინებოდა ეს ყველაფერი. Ძალიან დიდ სახელმწიფო ეს. Da, gamartul s-a înțeles. Ai să te ședera. Mi-e pita pe zenit și vara, sau s-au lichte la ceas. Schovreba și da mașină, da, ce mi-e visme la gunde să zic. Astral și mi-e dihar, s-a dat smerta mi-e dihar. Da, e sari sau ce la te s-a încaro. Da, bedinie li vara, mi-e troie zoli giganti. Ce e mai cotri, s-a cotri leva. Kibatonul Italia. Să se mulțumesc, pentru că dacă vreți să am își îndit moațerul unui fenomen de ziua, așteptă pilată, așteptă psiholul îți sau grupt. Mi-aș fi mulțumit la atunci simțele biarșenete, atunci simțele bi să საგუნდო კოლექტივები და მე აღშემილია რომ მადლობა არ გამოვხატო თქვენს წინაშე, იმიტომ რომ თქვენ ჩემი სტრიქონებიც, რომელიც ბავშვობას ეხებოდა, მეყოლეთ მე ამაზე კლიპიც გაკეთდა და ნახა ჩვენმა საზოგადოება და ამისთვის გეუბნებით მადლობას და რა შეგვიძლია თქვათ თქვენს კიდევ თქვენს სიმღერებზე და ეხლა მე ხას გაუსმევ სწორედ თქვენს ლექსის შექმნილ ნაწარმოებს. დიახ, თქვენ ბატონო დათო ძალიან მთელი ეპოპეა ჩადებით თქვენი ბავშვობის, რომელიც ჩემი ბავშვობაც არის, ხომ ასეა? Და ეს არის არაჩვეულებრივი ტექსტი. Ძალიან დიდი მადლობა, რომ აი ესეთი საოცარი პიროვნება ვგზავნებით. მთელი საზოგადოება თქვენ პატივს ქცევთ, არა, მე მაგიყლება. ორი ოდე სიტყვა ვთქვა. Და მე ძალიან მომწონს თქვენი შემოქმედება და სწორედ აი ესეთი ნაწარმოები, რომელთან მთელი ბავშვობა და მთელი სამყარო ჩადებით, ბავშვის სამყარო ჩადებით ამ ნაწარმოებში და მე მგონი, რომ ურიგოთ ამ პასუხია, მე მგონი. თქვენ დიდებულად, დიდებულად. არა უშავს და ძალიან ბედნიერი ვარ, რომ აი ესეთი ახლო ურთიერთობა მაქვს თქვენთან და ძალიან დიდი მადლობა ამ ტექსტისთვის, რაც შევძელი. Ნახოთ საზოგადოება როგორ იცოცხლებს. Капрени лурджи сизма.
ჩვენ ვისაუბრეთ. რა თქმა უნდა, არა გამოწვევით, არა სრულად შეუძლებელია, ვერც ერთი ფორმატი ვერ მოგცემთ, რომ ჩვენ ესე ვისაუბროთ თქვენს შემოქმედებაზე სრულად, სასიმღერო და საგუნდო შემოქმედებაზე, მაგრამ უნდა ვთქვათ ისიც, რომ არანაკლებ საინტერესოდ მუშაობთ საპორტემბიანო ჟანრში. Da, razgledme tam ishe sakhe. Ki, namdulat me bedniere var ekhla shesadzleboba maks, rom 2:20 qvatkva amjantan memartebashi. Sheileba itkvas rom me ai meure zhanri, romelis me tsalian meqvas es ari saportebiano zhanri da me tsalian kargat vasulev chems natsamoves tu ki dro magda titers moviqvar formashi ase vtkvat, magram amis drois khis shesadzleboba namdulat ara mak. Mara tu dăm ce deva, am să-ți camate pe prasa cu Emilia. Diah, pe tine e rihahar, Adamiane, rodesat, și mă pede, bit, că s-a ze parat da ghid kebi an Adamiane. Erteti, erteti, zalian niște lovani figura ce am scorit, așa, ezgahlat, calvatoni, Iliani, capace, romumac, da, puzna, ca să cartulușe, abiani să certa și rusul concursi. Da, ai მისი ძალიან დიდი ძალისხმევით მან შეიტანა ჩემი რამდენიმე საფორტეპიანო ნაწარმოებები კონკურსის პროგრამაში და ასე რომ ერთი პატარა ციცქნა ელეგიით მე ცნობადი გამხადა ამ ჟანრში. რომ არა ქალბატონ ილიანი ქაბაძე, მე ეს არ მოხდებოდა არც ერთ ვარიანტში. იმიტომ რომ მე მაინც გადართული ვარ საგუნდო ჟანრზე და დარჩენილ წლებს სხვადასხვის დარჩენილი წლები მინდა მიუძღვნა საგუნდო ჟანრს, სანამ უფალი ვამყოფებს. და შეიძლება ითქვას, რომ მე ვარ ძალიან მადლიერი, ძალიან მადლიერი. შემდეგ ამ ელეგიას მოყვა თეოლოგიური, შემდეგ მოყვა ექსპრომტი, შემდეგ ლირიული ცეკვა და ასე. ასე რომ უსაზღვრო მადლიერი ვარ ამ ქალბატონის, რომელსაც ასეთი დიდი მაღალი პროფესიონალიზმის გარდა საოცრად უშუალოდა, საოცრად სიკეთით სავსე ქალბატონი გახლავდა და ნამდვილად ვეთაყვანი იმ ადამიანებს, რომლებიც მე ჩემი შემოქმედებით გზაზე ასე ფარად დამიდგნენ. ერთ-ერთი დიახ გახლავთ ქალბატონი ილიანი ქაბაძე, რომელსაც დიდი სიყვარულითაც ვეთაყვანები. Ახლა მაინც ავტორი სამოგიდებულება თავისი ნაწარმოების მიმართ, ისეთი როგორც საკუთარ შვილების მიმართ და ზოგჯერ ვერც უჭირს მათ თქვა, რომელიმე წინ დააყენოს, უკან დააყენოს, ესეც ძალიან ბუნებრივია. მაგრამ არის ასეთი რამ რაინც, რომ საზოგადოება რაღაცა ნაწილს მიიჩნევს მაინც უფრო აღმატებულად მის შემოქმედებაში. ყველაზე ამბობენ, რომ აი ეს შემოქმედების ეს ნაწილი, ან ეს ლექსი, ან ეს რომანი არის მისი მთავარი ნაწილი. ხო, და თქვენ თუ გაქვთ ახლა ასეთი დამოკიდებულება და თუ შეგიძლიათ გამოყოთ, რომ თქვენი მუსიკალური ნაწარმოებებიდან რა რომელი მიგაჩნიათ თქვათ მაინც თქვენ მთავარ ნაწარმოებად, თუ შეგიძლიათ ის თქვათ, თუ არ შეგიძლიათ შეიძლება თქვათ, რომ მე თანაბრად ან რა მე გეტყვით ახლა. ესე იგი, იცით რა არის შესრულება, ეს ყველაფერია აბსოლუტურად. და აი წეხან ვთქვი კიდეც, რომ ბატონმა გივიმ როგორ ხარში დამიდგა ქალბატონი ილია მისი მეუღლე. ესენი იყვნენ ჩემი პირველი მსმენელები შერეული გუნდის და ისე ინტენსიურად დავდიოდი მასთან, ორთავესთან. და იცით როგორ იყო, ესე იგი, ბატონმა გივის და კაპელის ინიციატივით სწორედ ჩემს ქალაქში მოეწყო ჩემი შემოქმედებითი საღამო და ეს გახლდათ 2000 წელს. Da, am 2000 წელმა მოახდინა ჩემს ცხოვრებაში ძალიან დიდი გარდატეხა. ძალიან დიდი გარდატეხა. მე ხაცა საუშოთ ამენთი და უამრავი გუნდები შევქმენი. უამრავი გუნდები. ეს აი ფოთის კონცერტის გარდატეხის შედეგი გახდათ. მე დავწუდი, რომ უნდა გამეგრძელებია მუშაობა. Da, მართლაც რომ ჩემს მაქალაკმა უმასპინძლა მათ ძალიან მაღალ დონეზე და იყო ულამაზესი საღამო. შემდეგ კიდე მოხდა 2014 წელს ჩემი საავტორო კონცერტი უკვე ბატონი არჩილ უშვერიძე, რომელიც ესე იგი ახლა დირიჟორი გახდა სახელმწიფო კაპელის მთავარი, რომელმაც მადლიერებით მინდა აღნიშნო, რომ არაჩვეულებრივად ჩემეული
სწორი, ძალიან კარგი არაჩვეულებრივი ინტერპრეტაციით გახსნა ყველა ჩემი გუნდი. Da, შემდეგ ეს კონცერტი კიდევ აქ განმეორდა, ჩემი საავტორო კონცერტი თბილისშიც. Ასე რომ საოცრად მადლიერი ვარ და ეხლა ვსარგებლობ შემთხვევით. Ამან განაპირობა მაინც ფიქრობ, რომ რადგან მე უამრავი გუნდები მაქვს შექმნილი, ფიქრობ პრიორიტეტი მაინც აქ უნდა შეხვდეა. Ჩემს ცხოვრებაში მეუხეთე მისა სასავლელო კონცერტი მაქვს, კვარტეტის ავტორი ვარ, 20 რომანსის ავტორი ვარ, საფორტეპიანო ბოლომად ყველაფერი ფიქრობ, რომ მაინც გუნდია, იმიტომ რომ სულ გუნდზე ფიქრობ ამის რა არის. Magram, ახლა მე ვსარგებლობ შეხვედრით და მინდა ის შესანიშნავი დირიჟორები, რომლითაც მე სუნთქავ და მომდივარ. Ეს არის მთელი პლეიადა, მთელი უამრავი დირიჟორები, რომლით ჩამოთვლა ძალიან შორ წამიყვანს. იგივე მაგალითად შირო აბრახამია, თამარ თალაკვაძე, ჩემი ზაირა და გელავა და ჭკორები, აქეთ ქუთაისში უამრავი. ფილიპაშვილი, ეთერი, გოგოაძე, ნათია, რომელი ერთი, თელავისკენ აქეთ, მაია შალიკაშვილი, რა ვიცი, რომელი ერთი, ჩამოთვალო, არ ვიცი, კლარა კიჯრაშვილი, რომელსაც პირველად შეასრულა ჩემი ქალთა გუნდები კონსერვატორიის წლებში, როცა სტუდენტი ვიყავი, ქალთა გუნდები პირველად. აი ეს არაჩვეულებრივი მამუკა გულაღაშვილი, რა ვიცი, რომელი ერთი ჩამომთვალო, არ ვიცი, ძალიან ბლომად, ძალიან ბლომად, არ მინდა ვინმე გამომჩეს. რა ვიცი, აი ასე. ამიტომ შესრულება ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. წლები გემატება, სიცოცხლე გემატება, როდესაც უცხო ნაწარმოებს. Დიდი მადლობა უფალსაც, რასაკვირველია, რომ ამ საოცრ მაზიარა, რასაკვირველია ჩემი შრომასთან ერთად, მაზიარა ამ საოცრ ფერადოვნებას, რომელმაც მე შემავსო, ამავსო შეიძლება ითქვას, უკვე დაგანოს სიყვარულით, რომელსაც გუნდის სიყვარული ქვია. კი ბატონო, ახლა ისეთ შეკითხვას მოგცემ თქვენ,
Problemul vii și eu banalul e că tu ați cos magram, tu ești twist mai înta să fi crebeli. Rar tu ai muzica ta, mizgari și voi ține voi de ras, rar și înțeleg și la ra. Rogo tu ce gândia, dar tu a randinime și tu ai tot, ai și în și la teba. Pata nu da tu. Ari knebi, gadaj arbebit, ari knebi, gadaj arbebit, nu atunci am secundul jandeși, ce-ți მე მის გარეშე არ შემილი არსებობა. ბატონ გივისეთ ხუთხარი, როცა შევწყიდა ფიქს გუნზე, მაშინ მალე დავიღუპები მეთქი. ეს არის საოცრება და სამყარო ჩემს ცხოვრებაში. Და უდიდესი თავშესაფარი, რომელსაც რაჯი აი ეხლაც კი აღნიშნე, უკიდე გამოსიყვარული მაქვს ამ შემდისად. Არაფერი არ მჭირდება ქვეყანაზე. Მხოლოდ უფალმა მე მიყვარნოს იქამდე, რომ ყველა ჯანში რაღაც დავალაგო მაინც და Dava bine mă bălăperi. Da, e sicoțcăli a roța sacmi zali a ghevoas. Martalia o geactam zali a zmeli a șetap zeba. Pagram ravici, geciuruvit, pahehe pamas maici. Asa tu izi. Da, bălăperi și upali de gaz. Madluva upals. Madluva. Mediu mi s-a hituat. Ce ragaț astral s-a dat, de-a mi-a șuri sau bătravici. E s-a reci, ucir pase și șabri. Mermișii la bine, scurie comisia ce am văzut și acum s-a gândit orchestra nertat. Au țilat, mă mintaiesc. Tu upali mimi vas. Tu upali mimi vas. Ai să ce mi-e gămebi, mermișii. Da, să revedeți. S-a interesat. Da. Memovit, ane, dres, dea, am scris o petilă, mi-am minta orio de situat cu am discutat dacă și revit, ce le-am imadlie de bi araciului brev dirijos, ce le-am zarmat de vos, ca ha, un așa, să nu mă temeți mi ce-am zis, scris o petilă. Dea, da, tu ești și să-ți lebluba icneva, a fost ca și verde, vara să fie velia. Da, picro, bro, rahat, ca cum li s-a tăcut nimic, bro, nu upalta, madlie reba mai înscalo, hate. Espela peri uplitare, ela peri uplitare, treba de li, treba sinat li s-a tăcut, se tăcut, neba. Ti, asta e fasă. Tele ma gore velo, ciueni gadați ma mugue, ta s-a tăcut să pe midis, ta Mi-am idat că de vertfel, m-a luat ca Carbatorul Sutas, misi nu deptan, ucilot gateului, am evi satuis. Im sulierii energiei satuis, iațman, caigo, am tavișe mukmedeba și esanari atuili, ne-am sahul, mi s-a mai devolut la musicas, dar că l-am nebis, am sahul și zige, imitorom este tu. Pevri unda i-o ați-o, pevri unda
გაიგო შინაგანად მისკენ უფლისკენ და შემდეგ შეიძლება უფალმა დაგადოს ხელი და უკვე მიიღოს თავისთან რომ გადმოწიოს ხელი მაგრამ ჩვენი მიმართება უნდა იყოს იმ ამაღლებულისაკენ იმ სრულყოფილისაკენ რასაც ხელოვნება ქვია და რასაც მისი სამსახური ქვია და თქვენ ნამდვილად ემსახურეთ მას პატიოსნად ღირსეულად და მაღალ პროფესიულად გისურვებთ რომ მომავალში ახალი შემოქმედებითი წარმატებები გაგეხარებინოს ჩვენი ტელემაყურებელი და ჩვენი სმენელი. მადლობა. მადლობა, ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის. ძალიან დიდი მადლობა. მე ცოტა მოვიდებული გახლავართ და ჩემს გუნდესაც კი არ ვაიძულებ აუცილებლად არ ვაყენებ ისე. პროდუქციას ვთამაშობ უბრალოდ. მეტი არაფერი. მე დანარჩენი ვნახოთ. Როგორ დამკვიდრდებია? Როგორ დამკვიდრდებია? Ვუშურეთ რომ ის მადლობა თქვენ შემენელის გულთან მისულიყოს. მადლობა. მადლობა ჩვენს ტელემაყურებელს რომელიც ამ ხნის განმავლობაში იყო ჩვენთან. მომავალ შეხვედრამდე. Шарас мавегнурата